რუსეთთან საბიზო რეჟიმის ამოქმედების მოთხოვნით ბათუმში აქცია გაიმართა. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ევროპის მოედანზე შეიკრიბნენ. აცხადებენ, რომ ხელისუფლების განცხადებები არ გამოხატავს მოსახლეობის განწყობას. შესაბამისად, ორგანიზატორების თქმით, რუსული ოცნება საქართველოში ვერ გაიმარჯვებს. შეკრებილები აცხადებენ, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოს რუსეთთან აკავშირებს, ქვეყნის ევროპულ მომავალს დააზიანებს. ეს გადაწყვეტილება აზიანებს პირდაპირ ჩვენი ქვეყნის მომავალს, იქიდან გამომდინარე, რომ მოახლოებული არის ევროკავშირის სტატუსის მიღების საკითხი და დაჩქარების წესით გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც თავიდან ბოლომდე იქნება ასახული აი ამ დიდ გადაწყვეტილებაზე, რომელსაც ისტორიულად ველოდებით ჩვენ ქართველები და დღეს პირდაპირ ვალდებულება აქვს ჩვენი ქვეყნის მთავრობას, რომ ადგეს და დაუწესოს რუსეთის მოქალაქეებს 90-დღიანი შემოსულის ვადა და ყოფნის ვადა საქართველოში და ასევე დაუწესდეს სავიზო რეჟიმი. ჩვენი ქვეყანა არის ოკუპირებული სახელმწიფო და ნებისმიერი სახის ფლირტი პუტინთან, ნებისმიერი სახის ჯილდო პუტინის მხრიდან საქართველოს ხელისუფლებისთვის, ეს არის საზოგადოებისთვის სახეში სილის გაწნა, ეს არის იმ გმირების შეურაცხყოფა, რომლებიც აფხაზეთში სამაჩაბლოში დაიღუპნენ და ეს არის ჩვენი სახელმწიფოებრიობის შეურაცხყოფა. შესაბამისად, დღეს ბათუმელებმა გადავწყვიტეთ სპონტანურად, რომ გამოსულიყავით და გამოგვეხატა ჩვენი პროტესტი, შეგვეერთებია საერთო მუქთისთვის და რა თქმა უნდა, ეს მიიღებს ძალიან ისეთ მასშტაბურ სახეს.